Kidev ერთი ოპოზიციური პარტიის წევრი, როგორც უკვე გითხარით, გვიერთდება ღია ეთერში, ეს გახლავთ ოთარ ქოსაშვილი, ლეიბორისტული პარტიიდან, კასპის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრი გახლავთ, ასევე ბატონი ოთარი, მოგესალმებით ოთარ, მადლობა იმისათვის, რომ მიიღებთ გადაცემაში მონაწილეობას და პირველი კითხვა თავისთავად ცხადია, თქვენ რას ფიქრობთ ახალი გუბერნატორის შესახებ? აი ამ ცვლილების შესახებ ზოგადად რას ფიქრობთ, რას ამბობენ კასპში? Მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. Რა უნდა ვიფიქროთ ამ ბოლო პერიოდში? Თითო ყოველ კვარტალში თითქმის გვიწევს ახალი გუბერნატორის გაცნობა და ახალ-ახალი სახეები ეს პარტაქტივიდან ვის როგორ მოეპრიანება, ვინ როგორ მოიწადინებს, სულ ახალ-ახალი სახეები ჩნდებიან. Მაგრამ მოდი აღვნიშნოთ, აქ სახელსა და გვარებს არა აქვს მნიშვნელობა რა. ეს წარმონაქმნი, პარაზიტი წარმონაქმნი, მინდა თქვა ქვეყნისთვის, რომელიც კლავს თვითმართველობას, აკნინებს თავიდან ბოლომდე, საერთოდ ზედმეტია, ან შევთანხმდეთ, ან საერთოდ ზედმეტია გუბერნია, ან საკრებულო და მერიები, იმიტომ რომ კონკრეტულად ახლა ამ შიდა ქართლის რეგიონში გუბერნატორის გარეშე და ესეა დარწმუნებული ვარ მთლიანად საქართველოსიც. გუბერნატორის გარეშე პატარა უბრალო გადაწყვეტილებასაც ვერ იღებს თვითმართველი ეს მერი იქნება თუ საკრებულოს თავმჯდომარე. ამიტომ მნიშვნელობა არ აქვს ახალსა და გვარს, თუ ისე ვისე გააგრძელებენ იმ საქმეს, რასაც აქამდე ეწეოდნენ, მნიშვნელობა არ აქვს ვინ იქნება. ანუ გუბერნატორს კიდე ზემდგომები ყავთ და ბოლოს ისე გამოდის, რომ აი გუბერნიაც შემსრულებელია იმ ცუდი თუ კარგი საქმეებისა, რასაც მაღლიდან ავალებენ. Და საერთოდ თვითმართველობა კვდება და აი ჩემი საქმიდან გამომდინარე, საკრებულოს დეპუტატი გახლავართ, სრულიად აი გაუმართლებელია ეს ინსტიტუტი საერთოდ. არ უნდა არსებობდეს. ამას თავისთავად რა თქმა უნდა აქვს თავისი ფინანსური სახსრებიც და ასე ვთქვათ, ზედმეტია დღეს ჩვენი ბიუჯეტისთვისაც, ასე ვთქვათ. Დიახ, ოთარ, თუ გქონიათ აი რაღაცა მაინც ისეთი პრობლემა, გასაგებია რომ ამბობთ, რომ არ არის საჭირო ეს ინსტიტუტი საერთოდ, მაგრამ თუ წამოჭრილა თქვენს მუნიციპალიტეტში პრობლემა, რომლის მოგვარების კომპეტენციაც წესით ჰქონდა გუბერნატორს, მაგრამ მან უგულებელყო ეს, აი უშუალოდ რა როგორ მიმდინარეობს თანამშრომლობა, თქვენ მაგალითად რა იცით, რა საქმიანობენ? Მე როგორც ვთქვი, გუბერნატორები აი რა როლს ასრულებენ? Ანუ ემსახურებიან მთლიანად პარტაქტივს. ეს პარტაქტივი, რომელსაც შეპირდნენ სამსახურს არჩევნებზე მუშაობის შემდეგ, პირდაპირ მიდიან, ჩემი თვალით მყავს რამდენჯერმე ნანახი, აი უბრალო წარმოიდგინეთ, ამბულატორიის ექთენის დანიშნვა სამბავშიც კი გუბერნატორია ჩართული. აი რა მნიშვნელობა აქვს, აი რა შუაშია გუბერნატორი, რომ ავიღოთ და ამბულატორიის ექთანი. Და წარმოვიდგინეთ აი ეს ზედმეტი ინსტიტუტი ერევა ესეთ საქმეებშიც და მე ხა კონკრეტულად ოპოზიციური მხრიდან ვარ და რაც არ უნდა დამჭირდეს, დარწმუნებული ვარ, არც მომისმენენ და არც გაითვალისწინებენ ამა თუ იმ ჩემგან დაყენებულ პრობლემას, ასე რომ ეს არის შექმნილი პარტიისთვის, ქართული ოცნების მართველი პარტიისთვის, ესე იყო სხვათაშორის წინახელისუფლების დროსაც. Და აი რო რამდენად დემოკრატიულია ეს, რომ როდესაც საკრებულოს ირჩევს ხალხი, მერს ირჩევს ხალხი და ვიღაცის დანიშნული მართავს ამ ყველა ინსტიტუტს. Ანუ მთლიანად აცელილია იმ დემოკრატიას და ეწინააღმდეგება დემოკრატიის პრინციპებს. Ანუ ამ შემთხვევაში ამბობ, რომ არჩევანის აზრი ეკარგება, რადგან ნებისმიერ შემთხვევაში ის იქნება კონკრეტული პირისგან მართული. Ოთარ, საინტერესოა, გასაგებია, რომ ჩვენ ვამბობთ, რომ არ უნდა არსებობდეს დაუშვათ ეს ინსტიტუტი, ან ნაწილი ოპოზიციის დაუშვათ ამბობს იმას, რომ უნდა არსებობდეს, მაგრამ შეზღუდული რესურსით შედარებით და ასე შემდეგ. Არსებობს ფაქტია ის, აქვს მას თავისი მოვალეობები, თუ აი ხლა მე როგორც ვიცი, არ შეგხვედრიათ ჯერ ამ დრომდე კასპის მუნიციპალიტეტის საკრებულოსთან, როგორც ვიცი, ანუ ზოგადად მართავს გუბერნატორის ცოტა ხანში საუბრებს ჩვენს ეთერში, ვის შეხვდა ამ დროის მანძილზე სხვადასხვა სტრუქტურაში, მან უკვე გამართა შეხვედრები სხვადასხვა უწყებებში, როგორც ხვდები კასპის მუნიციპალიტეტის საკრებულოს, ის ჯერ კიდევ არ შეხვედრია? Ან თუ შეხვდა, შეხვდა მხოლოდ სახელისუფლებო ნაწილს, რადგან
իրադատ ռամդենատաց խտեմիտ կեն մագալիտատ արշեք խոդրիատ, ալոքրիս մի ուխետավատ ես ինստիտութի արսեպովս, այդ ռա պրոբլեմը բի արսեպովս, թու գաքս այդ կոմունիկացիիս սուրույլի մաստանրոմ, այսա ուբրու ամ պրոբլեմը բիս տունդաց մոգուարեպիս կսեպսը, դա ուսամաս գիտխոյպի, շես թավազոր աղացծ ինադադեպեպի, գիպիք հիարոմ այդ մաստան շեխոդրիս բատոն մա գիգիմ ռոդեսաց դատովա գուբերնատորիս անամդեպովադա գաղթա կասպի գորիս մաժորիտարի, մաս շեմդեր գամոտքաս ուրույլիրոմ ամատու իմ պրոբլեմեպս է, սխոյբիշտույսաց մոյս մինա, կարդա կարդուլի ոսնեպիսա։ Ես ձալիան ծուդի տենդենցիա դաներգես էրդմած դա մեորը խելիս ուպլեմած, իս է թուլիանրով ոպոզիցիամ ռացարունդատ կաս կարգի իկնել այս դու ծուդի իկնել մի ուղեբելի է խովելթույս, դա էրդխել կարգի իկնել ոտա եխալ գուբերնատորս Դա ռոգործը ծեսի իկ պրոբլեմ էպս դմայնց դամայնց հարսուավ են, մովի դինել մոգիս մինոն չույնց, չույնց ուգավ չույնց ինադադեպ էպ, մարամ ռոգործը ծեսի չույն մոտ խողուն էպս, չույն խողուն էպս, չույն ինձիատիվ էպս հարազդրոս Իկնև գագտել դես ես տենդենցիած, շեղ խոտ ես օպոզիցիասած, մոյս մինոս չույնի պրոբլեմը բի, չույնի խոտեպի, ռայոնիս կանույթարեպիս ինպրաստուկտուրիս մխրիվ իկնեբ այս թու գարեմուստուածույ Հելի սուպլեպիս կանդիդատեպի էսատույս սաճարոմոխել է, մատան միդիան խոլոտ պիրադի կետիլ դղեովիս մոսագուարբլատ ասեղտուպատ։ Այս էսակ մի արգամովա, թու մաս ես մովալեովակ, մեկ ոխովերսեն տղովաշի, մեկ գուբ Վիս ռոգորի խետոյպիակ ես ուկը մերը թիտոն գանսաճոս։ Ոտար, այդ չույնս ծինաստ ումարս էրթեն նացիոնալորի մոծրավովի դանք ուղավոտաստ ումարի, մաս ոտխով էտրոմ սամիղ ու էլազեմ նիշմելովանիք իտխա դայեսուա ախալի գուբերնատորի սատույս տունդաց միս գեգմեպս է, տունդաց միս սակմիանովազ է, իգիվ ես գակետեպիս սաշուալեպս ռատքմա ունդատքենց մոգցեմ, թայի ռակ իտխոյ Պիրուելի կիտխան մեկնեբոդա իսրոմ նրանդենատ չայերևա իսևիս է ռոգործ գրձելդեբոդա թիտ մարդվելոբաշի, նրանդենատ գահանդավույս ուպլև սակրեբուլոյքնեբա թու ես մերիա կադացխետի լեպեպշի, իրուելի կիտխան ես մեկնեբոդա թու իսկ արգի մոխել է իխով, դա ես ամը մոգլ է պերիոտչի, անդենի գուբերնատորի շեցուլ էր, ամգամոյիցույա, մեր եք իտխով այս իկնեբոդարու ռադա աշավա, ծինա գուբերնատորման ախլիտրո շեիցուալ։ Դա շետեգի բոլոս մայնց արգակս, դա խովելց ես խելմեորետ գույցևս ամատույիմ պրոյեկց է մի բրունելբատա խելախլա տանխեպիս դա խարջվա։ Ցենտրալուրի բյուջետի դան դա պինանսեպուլ պրոյեկտև սկուլիս մոգտ։ Հոգոր ծենտրալուրի իսի ադգիլովրի ու բյուջետնը միշնելովը առավքս, կիպատոնո էկոնոմիկ ուրի կրիզիսի է, խոյլապերի գածույվ դա, մագրամ դախլովիտ գախութմագեպուլի է ինպրաստուրկտուրուլի պրոյեկտեպիս գիրեպուլեպեպի, Հարիսկիտ
მდინარეობს, რომელსაც შეიძლება პოზიცია მან ოპოზიციაში დაუკრას. ხო და თუ მოიწადინებს, ჩვენ მზად ვართ, რომ მე პირადად მზად ვარ, წავიყვანო და მიმდინარე თუ შესრულებული პროექტები ვანახო და ის ხარვეზები ვანახო, რაც დღეს აშკარაა და ამას ვისი თანხა ჯერ გადახდილიც არ გვაქვს. გვაქვს მილიარდობით აღებული საგარეო ვალი, რომლებიც ამ აი ესა თუ ის პრობლემა უნდა მოხსნილიყო, მაგრამ პრობლემაც რჩება. ყოველ შემთხვევაში ეს მისი კომპეტენცია უნდა იყოს, უნდა იყოს ამ საქმეში ჩართული. ერთი მინდა აღვნიშნო, მე არასდროს არ მახსოვს ჩამოსული გუბერნატორი, ვთქვათ, ჩემ სოფელში, მაგალითად ან მეზობელ სოფელში არ დადიან, არა და მათი პირდაპირი მოვალეობაა, დადიოდნენ, ხალხს ხვდებოდნენ და ეხლა არჩევნები მოდის და დარწმუნებული ვარ საარჩევნოდ დატკეპნიან ყველა ბილიკს და ყველა ორღობესო ხმამისენ მართველ პარტიას. მაგრამ ამასაც მოვითმეთ, მოდის არჩევნები და ოღონდ მოვიდნენ და მოусმინონ ხალხს და არა იმ რამდენიმე რაიონიდან ამორჩეულ რამდენიმე ესეთ მითონდა ბრჭყალებში წარჩინებულ დეპუტატი იქნება თუ მერი იმათ მაგივრად უსმინონ ხალხს, უფრო მეც გაიგებენ დარწმუნებული ვარ. კარგი, დიდი მადლობა ოთარ იმისათვის, რომ ვიღებდი გადაცემაში მონაწილეობას. მე აუცილებლად დავუსვამ იმ კითხვებს გუბერნატორს, რომელიც თქვენ დასვით. მთავარია, რომ ის შემოგვიერთდეს და სურვილი ჰქონდეს ამ კითხვებზე პასუხის გაცემისა. დაგემშვიდობები კიდევ ერთხელ, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. დიდი მადლობა თქვენ.